სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმედისათა ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა წყალობა და სიკეთე არ მოგაკლოთ თითოეულ თქვენგანს. შეგეწიოთ დღეს ნახსენები წმინდანები, თქვენ და ჩვენს ქვეყანას, ჩვენ საქართველოს და შეგვაძლებინოს უფალმა რომ ვიყოთ ხიზელი ქრისტიანები დღეს, როგორც არასდროს გჭირდება ჩვენ ეს სიფხიზლე. ჯერ კიდევ რამოდენიმე ათეული წლის წინ ერთ-ერთი გამორჩეული სასულიერო მოღვაწე სერაფიმ როუზი, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობდა და რომელსაც ძალიან საინტერესო ცხოვრებაა გავლილი თვითონ ისეთი აქტიური მქადაგებელი პროტესტანტი გახდა და შემდეგ მოგვიანებით იმის გამო რომ მის სულში იყო გულწრფელი სურვილი ჭეშმარიტების ზიებისა მივიდა მართლმადიდებლობამდე და გახდა მართლმადიდებლობის აქტიური მქადაგებელი და ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწე მე ჯერა რომ ჩვენიერ დღეს მას წმინდა ეკლესია შერაცხავს წმინდანად, იმიტომ რომ ესე გაიარა მან თავისი ცხოვრების გზა. სწორედ ეს ერთ-ერთი დიდი მამა ბრძანებდა და მოგვიწოდებდა ქრისტიანებს და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს იყო ჯერ კიდევ რამოდენიმე ათეული წლის წინ. ქრისტიანებო, გამოფხიზლდითო, დღეს იმაზე უფრო გვიან არის ვიდრე თქვენ გონიათო. ესეთ საგულისხმო სიტყვებია რა, იმიტომ რომ ადამიანს ყოველთვის გონია რომ ჯერ კიდევ ბევრი დრო აქვს წინ და არ ეჩქარება და გონია რომ ყველაფერს მოასწრებს. ესე არ არის. ყველაზე ძვირფასი საბუძვარი რაც ჩვენ გაგვაჩნია ამ ქვეყანაზე, იცოდეთ, ეს არის დრო. ჩვენი სიცოცხლისათვის განკუთვნილი ყოველი დღე, ყოველი წუთი და ყოველი წამი. თითოეული ჩვენგანის წამზომი ჩართულია. მხოლოდ ღმერთმა იცის, როდის გამოირთვება, იმიტომ რომ ღმერთის ხელშია. ღმერთი გამორთავს ამას იმ დროს, როცა ჩათვლის, რომ თითოეული ჩვენგანისთვის სწორედ ის საუკეთესო ჟამია, როდესაც შეიძლება ჩვენი გადაყვანა მარადისობაში და როდესაც შეიძლება ჩვენი ცხონება. ამაზე პირდაპირ გვეუბნება ჩვენ ივანე ოქროპირი, რომ ყოველთვის იმ დროს გაყავს უფალს ადამიანი ამ ქვეყნიდან, რასაკისაც არ უნდა იყოს იგი, როდესაც ყველაზე მეტად არის მომზადებული თავის მარადისობასთან შესახვედრად. და თქვენ იცით რაც ხდება, ხო? ადამიანს ცვლილებების დრო მანამდე აქვს მიცემული, სანამ აი ამ დროში და სივრცეში იმყოფება. დრო და სივრცე უდიდესი წყალობაა ჩვენთვის. იმიტომ რომ აქ ჩვენ შეგვიძლია შევიცვალოთ, აქ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი არჩევანი გამოვავლინოთ და დავაფიქსიროთ ღმერთის წინაშე. უთხრათ ღმერთს, რომ ღმერთო, მადლობა შენგა. მადლობა იმ უზარმაზარი წყალობისთვის, რომელიც ჩემთვის გაიღე. მადლობა იმისთვის, რომ შენ ღმერთმა აუტკივარი თავი აიტკიე ჩემს გამო, ქმნილების გამო, ჩემნაირი გახდი. დამდაბლდი ქმნილებამდე. და არა მხოლოდ დამდაბლდი, არამედ სიკვდილამდე დამდაბლდი. ამას პირდაპირ გვეუბნება ჩვენ პავლე მოციქული ერთ-ერთ ეპისტოლეში, საოცრად ამბობს ამას. ღმერთი განკაცდა, გარდამოხდა ზეცით და სიკვდილამდე და ჯოჯოხეთამდე დამდაბლდა ჩვენთვის. ჯოჯოხეთშიც კი ჩავიდა, რომ ჯოჯოხეთში მყოფი ადამიანთა სულები გამოეხსნა და აღმოეყვანა ისინი სასუფეველში. აი ეს დრო ცვლილებებისთვის რაიმეს შესაძლოა ჩვენ ცხოვრებაში მხოლოდ და მხოლოდ მანამ გვაქვს, სანამ ჩვენი სული სხეულში იმყოფება. არ შეიძლება დროის გაცდენა. მე სულ მიკვირდა, სულ მაოცებდნენ ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობდნენ როგორ მოეკლათ დრო. მოსაკლავი დრო გვაქვს ჩვენ? სანამ ჩვენ დროის მოკვლას ვეცდებით, მანამდე ეშმაკი მოკვლავს ჩვენ. აი ზუსტად იმის გამო, რომ ფლანგავთ ყველაზე ძვირფას საუნჯეს ჩვენ სიცოცხლეს, რომელიც არ ვიცით როდის დასრულდება. აი არაერთხელ მithქვამს ხოლმე და კიდე შეგახსენებ, დაკვირვები ხართ ალბათ, რომ სიკვდილს ცელით გამოსახავენ ხოლმე ხელში. არ გიკვირთ რატომ ცელით? არ დაგისვიეთ შეკითხვა, რა შუაშია ცელი? ცელი რა საბრძოლო იარაღია? მიწათმოქმედების იარაღია, ეს არ არის? ბალახს თიღვავს ადამიანი და აგროვებს საქონლისთვის. რატო ცელი? რატო არა დანა, რატო არა ხანჯალი, რატო არა ხმალი, ტოფი, ნაჯახი ბოლოს და ბოლოს? ცელი. ცელს სიმბოლიკა აქვს. ერთნაირად თიბავს ახალამოსულ ბალახს და უკვე განხმავს. აი ეს უნდა გახსოვდეს ყოველთვის. არა აქვს მნიშვნელობა რა ასაკისხარ. ახალდაბადებული ბავშვისთვისაც ამიგია წესი და 100 წლის ადამიანისთვისაც. ერთნაირად თიბავს დამიჯერეთ ყველა სიკვდილი. და ნახეთ ეშმაკი რითი გვატყუებს და სულ გვატყუებს. ჩვენ ხო ათობით და ასობით სიკვდილს უყურებთ ცხოვრების განმავლობაში.
ჩვენ გონია რომ არა, ჯერ ჩვენ შორსავართ. ან საერთოდ არ მოკვდებით, ან თუ მოკვდებით ძალიან გვიან. ვინ მოგატყუათ? ნებისმიერ წუთს და წამს შეიძლება გამოირთოს ჩვენი წამზომი და დასრულდეს ჩვენი სიცოცხლე. იცით რა მყიფეა ადამიანის სიცოცხლე? იცით? ერთ წამში მთავრდება, მე მინახავს ეს ჩემი თვალით. და ალბათ ბევრ თქვენგანსაც. რომელი დროის დაკარგვაზე და მოკლაზეა საუბარი ხალხო? ჩვენ მოსასწრებად გვაქვს საქმე და იცით რა უნდა მოვასწროთ? მოსასწრებად ისე არ გეგონოთ, რომ არიქა ფაციფუცი და რაღაცა ფორიაკი და შპოთი და ნერვიული. არა. სიმშვიდით უფალს უნდა მივენდოთ და უნდა ვთხოვოთ, რომ გავაძლიეროს, რომ ყოველი დღე მისგან ნაჩუქარი გამოვიყენოთ მის სადიდებლად და ჩვენი სულის საცხოვნებლად. და ჩვენი მაყურებელი ადამიანებისთვის კეთილი და სწორი და ნათელი მაგალითის მისაცემად. განსაკუთრებით მომავალი თაობებისთვის. აი რაში უნდა ხარჯავდეს ადამიანი ცხოვრებას და რას უნდა ეშურებოდეს. არ უნდა გადასდო არასოდეს სინანული. არ უნდა გადასდო არასოდეს ბოდიშის მოხდა ადამიანისთვის. შეიძლება აღარ მოგეცეს ხვალ ამის საშუალება. შეიძლება ან შენ გაგიყვანოს ღმერთმა ამ ქვეყნიდან, ან ის ადამიანი და დაგჩეს მერე ეს ყველაფერი ტკივილად. უმუგეშო ტკივილად. რომ ვერ შეძელი რომ ადამიანისთვის რომელსაც აწყენინე და გული ატკინე, ბოდიში მოგეხავთ. და შენ სინდი შეაწუხებს მანამ სანამ შენც არ გარდაიცვლები და არ ნახავ იმ ადამიანს. და ან ნახავ და ან ვერ ნახავ. გააჩნია როგორი ცხოვრება. არ უნდა გადასდო არასოდეს სინანული, არ უნდა გადასდო არასოდეს სიყვარული. რომ მოეფერო ადამიანს, რომ უთხრა რომ გიყვარს. ჩვენ ეს ყველაზე ხშირად ოჯახის წევრებთან გვეშლება ხოლმე. სულ გონია რომ განაღდებულები ყავს ჩვენი ოჯახის წევრები, ყველაზე მეტის უფლებას მათთან ვაძლევთ საკუთარ თავს, თავხედობის, უტიფრობის, უგულობის, უსიყვარულობის, უყურადღებობის, გაუთვალისწინებლობის, უპატივცემულობის. რატო იცით? იმიტომ რომ ვიცით რა, რომ უპირობოდ უყვარვათ ჩვენ მშობლებს ხა. რაც არ უნდა გავაკეთოთ, რაც არ უნდა დაავშავოთ, მაინც ვეყვარებით, მაინც გვაპატიებენ. აგვენაღლება. არ არის ასე. ცოლ-ქმარ შორის ხდება ეს ძალიან ხშირად. არ არის ასე ხალხო. პირიქით გეტყვით მე თქვენ. ვისაც ყველაზე მეტად უყვარხარ და ესე უპირობოდ უყვარხარ, იმის სიყვარულს ყველაზე მეტად უნდა გაუფრთხილდე. იმასთან ურთიერთობას ყველაზე მეტად უნდა გაუფრთხილდე. ყველაზე მეტად იმას უნდა უთხრა და ხშირად რომ გიყვარს და მარტო კი არ უნდა უთხრა, ეს უნდა დაასაბუთო მერე. გაიხსენეთ უფალი რას ამბობს. ვისაც მე უყვარვარო, ჩემი მცნებები დაიცვას. ხედავთ? მე ეს არაერთხელ მისაუბრია. სიყვარული არ არის სიტყვა. თუ გიყვარს, შენ საქმით უნდა დაასაბუთო. იმიტომაც უწერია უფალს პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა. გიყვარდეს, რომ ის კი არ დაწერა. არ მიგიქცევიათ ყურადღება. პატივი ეციო. რატო იცით? იმიტომ რომ ხშირად ადამიანი თავს იტყუებს და გონია რომ უყვარს. აი მაგალითად ნებისმიერ ნარკომანს, ნებისმიერ ისეთ ადამიანს, ნაძირალას, აი უკანასკნელ ნაძირალას, რომელსაც გამწარებული ყავს თავისი ოჯახი, აბა ერთი გაბედე და დედა შეაგინე. აბა გაბედე. შეიძლება მოგაჭამოს თავი, იმიტომ რომ გონია რომ უყვარს დედა. მაგრამ რანაირად უყვარს? მთელი ცხოვრება, თავისი ცხოვრებით ამწარებს მას. რანაირად უყვარს? ეგ არის სიყვარული? ამიტომაც უფალმა იცის რა, რომ ადამიანი მიდრეკილია თავის მოტყუებისკენ. გვითხრა, პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა. აი პატივისცემა ძნელია, იმიტომ რომ პატივისცემა საქმით დადასტურებული სიყვარულია. იგივეა, რაც ცოტა ხნის წინ გითხარით, უფალი რომ ამბობს, რომ თუ გიყვარვარ, ჩემი მცნებები დაიმარხეო. ანუ იგივე, პატივი მეციო, ისე იცხოვრე, ისე მოიქეცი, მე რო გამეხარბესო. აი მე როგორც მოგიწოდეო. და რატომ მოგვიწოდა ღმერთ ჭირდება რამის ჩვენი კაი ცხოვრება ისევ ჩვენთვის. ჩვენ რო ვიყოთ ისევ კარგად, ჩვენ რო ვიყოთ ბედნიერები. ჩვენ რომ დავიმკვიდროთ ის სასუფეველი, რომელიც უფალმა გამოგვისყიდა ეშმაკისაგან და ცოდვისაგან. ჩვენ რო ჩვენი ცოდვი დავკარგეთ. და
და სიკვდილიო დავიმკვიდრეთ სიცოცხლის ნაცვლად. აი იქიდან გამოგვიხსნა უფალმა, კვლავ სიცოცხლე დაგვიბრუნა. მაგრამ ეს ავტომატური პროცესი კი არ არის. ქრისტე მთელი სამყაროთვით ჯვარზე გაეკრა, მაგრამ ყველა კი არ ცხონდება. იცით ვინ ცხონდება? ვინც მადლიერებით განიმსჯვალება ღმერთისა, გაუჩნდება მადლიერება უფლის მიმართ, მისთვის ჯვარცმული ღმერთის მიმართ და შემდეგ უკვე ეცდება პატივისცეს მას. ანუ თავისი სიყვარული, თავისი სარწმუნოებრივი ცხოვრებით დაამტკიცოს. ეცადოს, რომ თვითონაც პატარა მსხვერპლი გაიღოს, მისთვის მოკლული ღმერთის გამო. ამიტომ იყო, რომ წმინდა მამები უდიდეს ღვაწლში იყვნენ ხოლმე. იცით რა მხელა სიყვარული ჰქონდათ მათ ღვთისა? უნდოდათ, რომ აი ეს სიყვარული როგორმე რამენაირად დაედასტურებინათ ღმერთისათვის, რომ თვითონაც გაეღოთ მსხვერპლი. იმ უდიდესი მსხვერპლის სანაცვლოდ, რაც უფალმა გაიღო მისთვის. საერთოდ იცით როგორ არის ხალხო, ეხა მე ჩემ თავსაც ვაკვირდები და თქვენს გეტყვით რა, რომ ჩვენი უბედურება იცით რაშია. ჩვენ არა გვაქვს ცოცხალი შეგრძნება ღმერთის. ჩვენთვის ღმერთის რაღაც ან წიგნებშია, ან სადღაც მეცხრეცაზეა. აი ჩვენ უნდა გვგრძნობდეთ უფალს, როცა ადამიანის სულში ისე შემოვა უფალი, როგორც შევიდა პავლე მოციქულთან, პეტრე მოციქულთან, წმინდა მამებთან, აი ეს შეგრძნება რო გაუჩნდება, ცოცხალი შეგრძნება ადამიანს. ღმერთთან ერთობისა, ღმერთთან კონტაქტისა შეუძლებელია მე ღმერთს უღალატო, შეუძლებელია სხვანაირად მოიქცე. შეუძლებელია მხოლოდ ღმერთის სიყვარულით არ აივსო შენი გული და მთელი ცხოვრება იმაზე არ ფიქრობდი და ზრუნავდე, როგორ გაახარო და როგორ ასიამოვნო უფალი. შეყვარებული ხო ყოფილხარ ბევრი თქვენგანი თუ ყველანი არა. როგორი განცდა იმ დროს. ის ვინც გიყვარს, შენი გონება მთლიანად მისით არის მოცული. შენი გული მთლიანად მისით არის მოცული. მხოლოდ მასთან ყოფნა წყურია. მის წინაშე ყოფნა წყურია. თუ კი რამეს ფიქრობ, თუ კი რამეს გეგმავ, მისთვის მას ეხება, მას დასტრიალებს შენი ფიქრები. გინდა რომ გაახარო, გინდა რომ მის წინაშე რაც შეიძლება კარგი გამოჩნდე. თავი მოაწონო. გაახარო, გააბედნიერო, ყველაფერი გემეტება მისთვის. ღამეც კი არ იძინებ, ესეც კი გიღირს. ყველაფრის მოკლება გიღირს მისთვის. წმინდა მამები, როდესაც ცდილობენ, რომ მაგალითი მოგვიყვანონ, როგორია ღმერთისადმი ტრფიალება, აი როგორია ეს სიყვარული. ყველაზე ახლოსო ეს სიყვარული დგასო ქალვაჟურ სიყვარულთან ამბობთ. აი ეს ტრფობა, ის მიჯნურობა, რომელიც უჩნდება ვაჟს ქალის მიმართ და ქალს ვაჟის მიმართ, ყველაზე ახლოს დგასო აი ამ გრძნობასთან. თუმცა ამაზე კიდე აღმატებული. და ეს არის ჩვენი უბედურება, რომ ჩვენ არ გვიყვარს ღმერთი, ვერ გვიყვარს ღმერთი. თეორიული მორწმუნეები ვართ. და საშიშია, რომ იმ ფარისევლებს არ დავემსგავსოთ. თუ უკვე არ გავართ. ალბათ უკვე გავართ კიდევაც და არ ვიცით. იცით რამდენჯერ მიფიქრია, რომ და შემშინებია, რომ მე რომ მეცხოვრა იმ დროს, როცა ქრისტე ამ ქვეყანაზე იყო. იცით როგორ შემშინებია? შეიძლება დიდი ალბათობით ჩემი ფარისევლობის გამო, ჩემი ცუდი ქრისტიანობის გამო დღეს ხო უყურებ ჩემ თავს. იმ ბრბოლს ნაწილი ყოფილიყავ, რომლებიც იძახდნენ, რომ ჯვარზე გააკარიო, ჯვარზე გააკარიო. და მე 1000 მადლობა გადამიხდია ხოლმე ღმერთისთვის. რომ კიდე კაი იმ დროს ავცხოვრობდი. დიდება უფალო შენს განგებას, იცი, როდის უნდა მომავლინო ამ ქვეყანაზე. დღეს, როდესაც 20 საუკუნე გავიდა, 21 საუკუნე მიმდინარეობს, ამდენი სასწაულით, ამხელა ისტორიით, წმინდანთა ამდენი ღვაწლით არის გამტკიცებული ქრისტიანობა, დღესაც კი მიჭირს, რომ ვიყო კარგი ქრისტიანი. იმ დროს შევძლებდი მე რამეს? რაღაც არ ამგონო. გუშინ გითხარი და დღესაც გაგიმეორებთ რა, მოკლედ, რამდენადაც შესაძლებელია. ძალიან სწრაფად გაიგეს ეს მარხვა კეთილ ხალხს. მოდი ცოტა მოვინდომოთ. ცოტა შეუძახოთ საკუთარ თავს. 4 მოსამზადებელი კვირა გავიდა
და 2 კვირა ნახევარი გავიდა უკვე უშუალოდ მარხვისა. იცით რა სწრაფად გაიგებს? დარჩენილი მარხვა ძალიან სწრაფად გაიგებს. თვალის დახამხამებასაც ვერ მოვასწრებს. ეგუშინას თქვი ნახევრად ხუმრობი და ეხლაც გეტყვით რა. გამოთქმა რო გვაქვს ქართველებს აღდგომა და ხვალეო, აი პირდაპირ გაგებით ესე იქნება იცით. ერთი ორჯერ სამჯერ დავახამხამებ თვალს და აღმოვაჩენთ რომ უკვე აღდგომა. აღმოვაჩენთ ყველაზე ცუდ რამეს რომ საერთოდ გაგვიქცა ეს დრო. ყველაზე საუკეთესო დრო გავფლანგით. ისე რომ არანაირი სულიერი სარგებელი არ მივიღეთ. იცით როგორ დავწყდება გული? მე უნდა დავდგეთ და ველოდოთ შემდეგ დიდ მარხვას. და მოდი რაღაცა გავაკეთოთ. მოდი მოვინდომოთ რომ კიდე გეუბნებით რომ პირველ რიგში მე საკუთარ თავს ვეუბნები ამას ყველაფერს და თქვენს. მეც ვერ დავიწყე ჯერ მარხვა ისე როგორც საჭირო. და მინდა რომ ერთი შემეციოს და მეც და თქვენც რომ რაღაცნაირად მოვიპოვოთ რაღაცა სულიერი სარგებელი. რომ სულიერი სიხარულით შევხვდეთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას, ამ უდიდეს დღეს, ვიგრძნოთ, განვიცადოთ. ჯერ ის ტკივილები, რომელიც მან განიცადა ჯვარზე ჩვენთან ერთად, ჩვენს გამო და შემდეგ უკვე ის უზარმაზარი სიხარული, გონებაში დაუტევნელი, წარმოუდგენელი სიხარული, რასაც ქრისტეს აღდგომა ქვია. რომ მიხვდეთ რა გააკეთა ღმერთმა ჩვენთვის. ღმერთმა რომელიც ცოცხალია, მარად ცოცხალია.